დღევანდელი მშენებლობის ნებართვების მთელი პროცედურა და მთელი ფილოსოფია მდგომარეობს იმაში, რომ შენ უნდა იჩალიჩო მერიაში. ქოცებთან იმიტომ უწევთ დალაგება, იმიტომ უწევთ მათთან სასიყვარულო ურთიერთობები, რომ მათ გარეშე ვერც გერგეს ვერ შეცვლი, ვერ კოეფიციენტს, ვერც ვერაფერს. მაგრამ თუ ქოცებთან დალაგებული ხარ, შენ რაც გინდა. ანუ მთავრობასთან ქოცებამდეც ასე ხდებოდა და ქოცების მერეც ასე იქნება. მშენებლობა არის სფერო, სადაც საქართველოში და თბილისში განსაკუთრებით ყველა მერს ემდურიან. მე მახსოვს, რომ ჯერ კიდე შევარნაძის დროს რო იყო ზოდელავა რო იყო მერი, იქიდან მოყოლებული იძახიან, რომ ზოდელავამ რაღაცა ააშენა, მის დროს ეს უკანონო მშენებლობები, ესა ისა და ადამიანის შესაფასებლად კარგი იყო მერი თუ ცუდი იყო მერი, ხშირად გამოიყენებოდა ჩემს სტუდენტობაში და შემდეგაც, მათ შორის ის, რომ ვის დროს რამდენი ცუდი სახლი აშენდა უნებართოდ ან რაზე გაიცა უკანონო ნებართვა და ასე შემდეგ. მაგრამ ცოტა ოდნავ რო შევხედოთ ისტორიას, ოდნავ ჩავიწიოთ ქვემოთ ისტორიაში, უკანონო სახლების მშენებლობა ამ ქვეყანაში დაიწყო მას შემდეგ, რაც მთავრობამ გადაწყვიტა განესაზღვრა რა არის კანონიერი სახლი და რა არის უკანონო სახლი. საიდანაც იწყება ეს ისტორია, რომ მთავრობა განსაზღვრავს, მაგალითად რა უნდა აშენდეს და რა არ უნდა აშენდეს და ძირითადად ხდება კომუნისტების შემოსვლის შემდეგ, მის მერე ავტომატურად მაშინვე იწყება უკანონო სახლების მშენებლობები. უკანონო სახლების მშენებლობების მაგალითი, ძველი მაგალითი რო აუხსნათ ხალხს, მთელი ნაძალადევი ნახალოვკა აშენებული არის თავის დროზე უკანონოდ. საბურთალოს დიდი ნაწილი თავის დროზე უკანონოდ. რატომ? იმიტომ რომ თავის დროზე არ იყო ჯერ ერთი მშენებლობის ნებართვას ხო არ გასცემდნენ და მეორე თავის დროზე ადამიანს არ ქონდა ვიღაც ადამიანს რომელიც ცხოვრობდა სოფელში არ ქონდა უფლება თბილისში ჩამოსულიყო. ჩაწერის ინსტიტუტის არსებობის გამო. ჩაწერის ინსტიტუტი ნიშნავს იმას, რომ შენ თუ ვიღაცასთან ჩაწერილი არ ხარ თბილისში, შენ თბილისში ვერ იცხოვრებდი. ამიტომ იყო რომ ადამიანების დიდი ნაწილი ვინც სოფელში ცხოვრობდა, სოფელში რჩებოდა და ატარებდა მთელს ახალგაზრდობას და მთელ ცხოვრებას საკუთარს, თუ რაღაც გამონაკლისები არ ჩაითვლებოდა, როცა მოუწევდა ქალაქში ჩამოსვლა. და ზოგადად ქალაქში თავის დამკვიდრება სხვადასხვანაირ ჩალიჩი, ესე რომ ვთქვათ, რომ გამოვიყენოთ, ამასთან იყო დაკავშირებული, რომ ჩაგეწყო რომ იყავი, სადღაც მუშაობდი, სტუდენტი იყავი, ან რაღაცა იყავი და ასე შემდეგ. მაგრამ ადამიანებს ყოველთვის არ ქონდათ ამის საშუალება და ისინი ჩამოდიოდნენ თბილისში, ზოგჯერ მუშებად, ზოგჯერ ქარხანაში რაღაცა, ზოგჯერ ფაბრიკაში, ასე ისე და ავტომატურად სადღაც ხონდა დასახლებულიყვნენ. სხვადასხვა ადგილას საკუთარი ხარჯებით აშენებდნენ უკანონო ბრჭყალებში სახლებს, იქ ცხოვრობდნენ, იქიდან მუშაობდნენ და რაღაცა წლები რო გაივლიდა, ვთქვათ რაღაცა 10, 15, 20, 30 წელი, რაღაც წელი რო გაივლიდა, მთავრობა იწყებდა ამ სახლების დაკანონებას. მაგალითად პირველი ჩვენ ასეთი დოკუმენტების რაც რაღაცების დაკანონება ხდება საერთოდ 40-იან წლებში ხდება, მე რაღაც 50-იან წლებში ხდება, 60-იან წლებიდან დიდი დაკანონების პროცესი იწყება. მე 71-72 წლებში ხდება იგივე, მე 82-83 წლებში ხდება იგივე, მე 93-94 წლებში ხდება იგივე, მე 2007-2008 წლებში ხდება იგივე და მე ყველა არჩევნების წინ ხდება ასე დაახლოებით. ეს არის ზოგადი სურათი იმისი, რომ უკანონო ნაგებობები ამ ქვეყანაში არ არის უცხო. პირიქით, ქალაქის თბილისის განვითარება ხდება ბოლო საუკუნის განმავლობაში შემდეგნაირად, რომ ჩამოდიან ადამიანები, ისინი იმის გამო, რომ რაღაცა ბიუროკრატიასთან ურთიერთობა არ უნდათ სხვადასხვა მიზეზების გამო, ან რაღაც საბუთები არ აქვს წესრიგში, ან რაღაცა მათი სახლი რაც მათ უნდა აშენონ, რაღაცაში არ ჯდება. ტრადიციულია ფაქტობრივად ამ ქალაქისთვის ის, რომ მოდის ხალხი და რაღაცას აშენებს და მე უბრალოდ მთავრობას თხოვს ერთობლივად, რომ დააკანონონ ეს სახლები. მთავრობას ყოველთვის აქვს საჩვენებელი დანგრევები, თქვენ გინახავთ საჩვენებელი დანგრევები ასეთი სახლების, სადაც ვიღაც ახალმოსული ჩინოვნიკი, ახალგაზრდა, რომელსაც უნდა რაღაცა სამშობლოს ვითომ ემსახუროს და ძალაუფლება ბიუროკრატიის იგრძნოს, დაანგრევს ერთო სახლს და მე უკვე ვიღაცა გააჩერებს, ეთქვის, რომ შენ გიჟი ხო არ ახარო, სადაც ვიღაცა ჩაერევა და ზოგადად ასე ხდება ქალაქ განვითარება ქვეყანაში. გარდა ამისა, წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი მშენებლობის ნებართვა აწყობილია, მშენებლობის სფერო ზოგადად აწყობილია შემდეგნაირად. რომ ადამიანს ჯერ უნდა შეიძინოს საბუთები, მიწისნაკვეთი რაღაცა და მერე უწევს მერიაში წასვლა, იქ რაღაც კოეფიციენტებში ჩაჯდომა და იმის მიხედვით თუ მერის საკრებულოს რაღაც კომისიას რა მოუნდება,
სად რამხელა სახლის აშენება არის შესაძლებელი, ეს ყოველთვის იცვლება. ხან შეიძლება 5 სართულიანი სახლის აშენება, ხან 2 სართულიანის რაღაც ადგილებში, ხან 7-ის, ხან 9-ის, მერე შეიძლება კოეფიციენტების ყიდვა, ანუ მაგალითად 9-ის აშენება შეიძლება იყიდი კოეფიციენტს ააშენებ 12-ს. და ასე შემდეგ, ანუ უბრალოდ შენ ჩალიჩი გიწევს მერიაში. ანუ დღევანდელი მშენებლობის ნებართვების მთელი პროცედურა და მთელი ფილოსოფია მდგომარეობს იმაში, რომ შენ უნდა იჩალიჩო მერიაში. თუ იქ მერიასთან დაალაგებ იქ მერიის რაღაც კომისიასთან, დაალაგებ არქიტექტურის სამსახურთან და ასე შემდეგ, შენთვის მეორე ხარისხოვანი ხდება ადგილობრივი მოსახლეობის, იქ მცხოვრები ადამიანების თანხმობის მოპოვება. თქვენ იცით, რომ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ იცით რა ხდება სპორტის სასახლის უკან. ყველას რატომღაც ახსენდება, რომ სპორტის სასახლის უკან ხალხმა აშენა დიდი კორპუსები. ოკეი. მაგრამ არავის არ ახსენდება ის, რომ ეს დიდი კორპუსები უნებართვოდ არ აშენებულა. და ყველა იმ კორპუსს, რომელიც იმ სპორტის სასახლის უკან არის, აქვს შესაბამისი ნებართვა სხვადასხვა მერის დროს გაცემული. დარწმუნებული ვარ, ყველა მერს ექნება გაცემული იქ მშენებლობის ნებართვები. ანუ ხალხს აბრალებენ იმას, რომელიც თავის შინაარსით ხალხის ბრალი არ არის, თავის შინაარსით ის არის ჩინოვნიკების ბრალი. ჩინოვნიკების ბრალი, რომელთანაც სხვადასხვა მშენებლები, ახლა გვარებიც კი ვიცი ხალხის ვინც სახლს აშენებდა, მაგრამ სხვადასხვა მშენებლები ამას ფაქტობრივად მერიასთან შეთანხმებით აკეთებდნენ. და მერე უკვე ვიღაცას ეს არ მოწონს, მეზობლები ჩხუბობენ, მთელი ეს ამბავია მოწყობილი, მიდის ეს სასამართლოში მერია მოპასუხე, მერია როცა მოპასუხეა, იგმან იქრო პროცესი წააგოს, მერიას რაღაცა დაეკისრება, ამიტომ სასამართლოს მოგეხსენებათ მერიის და სახელმწიფოსია ზოგადად ძაღლის ტყავს არ ხევს, ამიტომ ფაქტობრივად გამოდის ისე, რომ ვიღაცა აშენებს, ვიღაცას ეს არ მოწონს, მაგრამ არ არის ამისი შეჩერების და როგორ გითხრათ, კორექტირების სათანადო საშუალებები გამოყენებული. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ვიღაცა აშენებს და ხალხს არ მოწონს. მაგრამ არის მეორე შემთხვევა, უფრო ცუდი შემთხვევა, ჩემი აზრით, როდესაც ვიღაცას არაფრის მშენებლობის უფლება არ აქვს. მაგალითად, რაღაც დაედო სატყეო ამ მწვანე ზონა, ან გამწვანება, რაღაცა ჯანდაბა დაედო. ან მაგალითად, ყველაზე კარგი მაგალითი არის ამისთვის აგერ თაწმინდა, სადაც ახლა საიდანაც ჩვენ მაუწყებლობთ. თაწმინდა საოლაგში ზოგადად თუ თქვენ ფეხით ჩაგივლიათ, ნახავთ, რომ ყველაზე მეტი სახლი არის დანგრეული. ხალხი ფაქტობრივად სარდაფებში და მიწურებში და გომურებში ცხოვრობს. ამავდროულად ეს არის ადგილი, სადაც უძრავი ქონება ყველაზე ძვირი ღირს. და აქ რომ მართლა ახალ აშენებულ სახლში ბინები რაღაცები იყიდო, კვადრატული შეიძლება 2000, 3000, 4000 დოლარამდე ადიოდეს. ხალხი, რომელიც აქ ცხოვრობს ახლა და არა აქვს ამის აშენების საშუალება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ აქ შეზღუდულია ყველაფრის მშენებლობა, თუ ძალიან არ ჩააწყვე, ვერ ააშენებ რამდენიმე სართულიანს, 2, 3, 4 სართულიანზე დიდ სახლს, შესაბამისად არც ერთ ინვესტორს არ უღირს აქ შესვლა. ასევე დროს ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ზონა და იმდენი ნებართვები და ქაღალდები და რაღაცები ჭირდება იმისთვის, რომ რამე შეცვალო. ადამიანებს საკუთარი ერთი ცხოვრების გატარება უწევთ, როგორც გითხარით, სიღატაკეში, მიუხედავად იმისა, რომ ფლობენ შეიძლება მილიონი დოლარის ქონებას. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ძალიან ქალაქის ცენტრია და ძალიან ძვირი ღირს. მაგრამ ამ ქალაქის ცენტრში თუ არავის არაფერს არ ააშენებინებ, თუ დაიწყებ ამათ დაკონსერვებას, როგორც არის, სახლები ინგრევა, ადამიანებს არ აქვს მისი რემონტის ხარჯების გაწევის საშუალებაც, იმიტომ რომ რო გაარემონტო, ჩვეულებრივ რემონტს სახლში რო ვიღაც აკეთებს, აქ ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ რაღაცა კულტურული მემკვიდრეობა, ისა და ისე შეიძლება დაგაჯარიმონ, რომ შენი შთამომავლები ჯარიმიდან ვერ ამოხვიდეთ. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ყველაზე ძვირადღირებულ ადგილს, ქალაქის ცენტრს ვამუხრუჭებთ ვითომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მოტივით და მართლა რომ ჩაიაროთ და ნახოთ ეს ძველი სახლები, ჩამოქცეული, დანგრეული, წყალი ჩამოდის, ისა, ფასადი არ უარგა, არაფერი არ უარგა, შეგეცოდება ხალხი, რომელიც აქ ცხოვრობს, ხალხი, რომელსაც სინამდვილეში მართლა უფლება რო არ ქონდეს ჩამორთმეული საკუთარ ქონებას მიხედოს, ერთმანეთში შეთანხმდეს და რამე გააკეთოს, წესით მილიონერები უნდა იყვნენ და არიან სოციალურად დაუცველები. და ცხოვრობენ ერთ ცხოვრებას, როგორც გითხარით, ატარებენ ჯოჯოხეთში. ქალაქის ცენტრში უბრალოდ ეს ჯოჯოხეთი. აი წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ორივე შემთხვევაში პრობლემა, პირველ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც
გგონია ქალაქის სამშენებლო წესრიგი, მენეჯმენტი, რომელიც ერთგან აძლევს უფლებას ადამიანს ვიღაცასთან შეთანხმების გარეშე, რაც უნდა ის ააშენოს, იხილეთ სპორტის სასახლის უკან და მეორე შემთხვევაში ასევე პრობლემური ამბავი ის, რომ მეორე შემთხვევაში საერთოდ არ აშენებინებ ადამიანს, იმიტომ რომ იქ რაღაცა თავის დროზე მე-19 საუკუნის სახლები იყო აშენებული თუ რაღაცა იყო, არა აქვს მნიშვნელობა. ძალიან ბევრი ადგილია ასეთი თბილისში და ფაქტობრივად ასე უცნაურად არის მოწყობილი ჩვენი ქალაქი, რომ ქალაქის ცენტრში ცხოვრობენ სოციალურად დაუცველები, რომლებიც სიღატაკეში ცხოვრობენ, რაღაცა მიწურებში ცხოვრობენ ფაქტობრივად და იქ არაფრის გაკეთების საშუალებას მათ მთავრობა არ აძლევს, იმიტომ რომ რაღაცა ვითომ კულტურული მემკვიდრეობა თუ რაღაცა ჯანდაბა არ დაზიანდეს. ჩვენ გვინდა რომ ადამიანებს ჰქონდეთ მშენებლობის უფლება. ზოგადად სახლის აშენების უფლება ადამიანისთვის ძალიან ტრადიციული უფლებაა. და მას ის არ შეიძლება ზოგადად მთავრობის ისეთი კომპეტენცია იყოს, რომ მთავრობის ნების გარეშე ადამიანი სახლს ვერ აშენებდეს. მაშინაც კი როცა არავის არაფერს არ უშავებს. მაშინაც კი როცა არავინ მოდავე არ ყავს და მომჩივანი არ ყავს. შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ ჩვენი კანდიდატები ზოგადად არსებობდნენ ქალაქის საკრებულოში ერთის მხრივ იმისთვის, რომ ადამიანებს გაუმარტივდეთ ზოგადად სამშენებლო პროცესი, მშენებლობა იყოს გამარტივებული ქვეყანაში, მაგრამ ამავდროულად იყოს დაცული ადგილობრივი მცხოვრებლების უფლებები. აი მაგალითად იგივე სპორტის სასახლის მაგალითის თავადი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ იქ ვიღაც ხალხი ამბობს, რომ ჩვენ აქ ვერ შემოვდივართ მანქანას, ასე შემდეგ. ხოლო მეორე მხრივ ადგილი არსებობს, აგერ თაწმინდის პრობლემა არსებობს, რომ ხალხი ცხოვრობს მიწურებში, ვერ ყიდის ამ სახლებს, იმიტომ რომ ვინც მოვა, მაინც ვერაფერს ვერ ააშენებს. და შესაბამისად არაკომერციულად და არაპროდუქტიულად არის ქცეული ადგილი, რომელიც ნამდვილად ყველაზე კომერციული ადგილია ქვეყანაში. და თუ მაგალითად აგერ ჩვენი კოლეგებიც რო არიან პარლამენტში იქნებიან ეს საკრებულოში იქნებიან ამ შემდეგ არის ხალხი, რომლებსაც აქვს სხვადასხვა ტიპის სამშენებლო ბიზნესი და ხოცებთან იმიტომ უწევთ დალაგება, იმიტომ უწევთ მათთან სასიყვარულო ურთიერთობები, რომ მათ გარეშე ვერც გერგეს ვერ შეცვლი, ვერ კოეფიციენტს, ვერც ვერაფერს. მაგრამ თუ ხოცებთან დალაგებული ხარ, აშენ რაც გინდა. ანუ მთავრობასთან ხოცებამდეც ასე ხდებოდა და ხოცების მერეც ასე იქნება. ჩვენ გვინდა რომ აი ეს წესრიგი შევცვალოთ, იმიტომ რომ სწორედ ამ წესრიგით როცა მთავრობა იცვლება, ბიზნესმენებსაც უწევთ ცვლილებები და ახალ მთავრობაზე მორგება, ძველი მთავრობების ჩახსნა და ფინანსებებიდან და როგორ გითხრათ, საკვები ხაზებისგან და ახალ მთავრობასთან დალაგება. ანუ სამშენებლობის ნებართვა და ეს წესრიგი რაც ქვეყანაშია მოწყობილი, იმისთვის კი არ არის მოწყობილი, რომ უკეთესი ქალაქი გქონდეს. რა ეთყობა ამ ქალაქს, რომ რომელიმე მთავრობამ დააკლო გაფუჭება. მითხარით მთავრობა დამისახელეთ ცეკას მდივანი და იქიდან დაწყებული გეტყვით იმან რა გააფუჭა. დაწყებული იმითი ხრუშოვკებით დამთავრებული რავი ახლა რო იაფასიანი რაღაცა საგიჟეთი კორპუსები სხვადასხვა ადგილას შენდება და მე სხვადასხვანაირი ტიპის პრობლემებს იწვევს ეს. ჩვენ გვინდა რომ აი ეს წესრიგი რაღაცნაირად შეიცვალოს და მთავარი ამ საკითხში იყოს არა ქალაქის მერია, ან ვიღაც არქიტექტურის სამსახურის იურისტი, ვიღაც უცნაური ადამიანი, რომლებიც რატომღაც თვლიან, რომ მათ ყველაფერი იციან. მათ იციან მაგალითად გლდანში როგორი უნდა იყოს კორპუსის ფასადი ან სიმაღლე. ასევე იციან ვაკეთილში, ვაკეში იციან, ყველგან იციან. და იქ ცხოვრებმა მოსახლეობამ არსად არაფერი არ იცის. ხო და ჩვენ რაღაცნაირად გვინდა რომ დავიწყოთ საუბარი, ჩვენმა წარმომადგენლებმა დაიწყონ საუბარი იმაზე, რომ თავარი ის კი არ არის მერია რა სიტყვის. ინვესტორი რომ მოდის მერიაში კი არა აქვს ჩასაწყობი. არამედ თავარი ის არის, რასაც უბანი იტყვის. ქალაქები ზოგადად ტრადიციულად ასე ვითარდებოდა. თქვენ ვერ ნახავთ მშენებლობის ნებართვებს ძველ სახლებზე. რაც თბილისში მოგწონთ და კარგი და ძველი და ლამაზი სახლი აშენებული, ის მასზე ნებართვა არ არის გაცემული. ის სხვანაირად ხდებოდა. იქ ადამიანები ერთმანეთში თანხმდებოდნენ, მათი უბანი, მათი ქალაქი, მათი კუთხე როგორი უნდა ყოფილიყო, რანაირი შენობების აშენება იყო იქ შესაძლებელი. არქიტექტორი თუ მოდიოდა და რამეს ამბობდა, არქიტექტორი განსაზღვრავდა პირობითად თავის შემკვეთთან ერთად, როგორი სახლი უნდა ყოფილიყო იმ ადგილას აშენებული. სწორედ ეს არქიტექტორი და მისი შემკვეთი იყვნენ ადამიანები, რომლებიც იქაურ უბანს, სამეზობლოს და ასე შემდეგ არწმუნებდნენ, რომ ასეთი სახლების მშენებლობა, რასაც ის აპირებდა, ამ უბანს არ დააზიანებდა.
ის იყო ერთგვარი მომლაპარაკებელი ხალხთან ამხსნელი იმისი, რომ მოდით ახლა ასეთი სახლი ამას ავაშენებინოთ და თქვენ შეგიძლიათ ააშენოთ როგორც გაგიხარდებათ ისეთი სახლი თუ ის იმ პირობებს და სტანდარტებს დააკმაყოფილებს, რასაც აი ჩემი შემკვეთის მიერ გაკეთებული სახლი აკმაყოფილებს. წარმოიდგინეთ, რომ ასე ვითარდებოდა ქალაქები. ქალაქები არ ვითარდებოდნენ იმითი, რომ ქალაქის ცენტრში არის მერიის შენობა, იქ ზიან კვალიფიციური თანამშრომლები და ის მათი ციან სად როგორი სახლი, რა სიმაღლის, რა ბეტონით, რა აგურით, როგორი გამძლეობით, რანაირი შესასვლელით და ასე შემდეგ და ფასადით და რაღაცით შენდებოდა. ასეთი ტიპის ცოდნა უბრალოდ თავს თუ არ მოვიტყუებთ, არ არსებობს. არ შეიძლება შენ იცოდე, აი ხშირად გაიგებთ, რომ არ გვაქვს გენგეგმა ქალაქის, ვერ დამტკიცდა გენგეგმა, ახლა ვიბრძვით გენგეგმის, არანაირი გენგეგმა არ არსებობს, ეს ყველაფერი სისულელეა. არანაირი გენგეგმა ვერ დამტკიცდება ისეთი თბილისში, რომელიც ძალიან ცოტა ხანში არ შეიცვლება, იმიტომ რომ თბილისში საბჭოთა კავშირში და საბჭოთა თბილისში ყველანაირი გენგეგმები არსებობდა და გენგეგმები ხდებოდა ის მშენებლობები, იმიტომ რომ მაშინ სახელმწიფო იყო საერთოდ მთავარი მშენებელიც. და თქვათ ის გენგეგმის დაცვაც სახელმწიფოსთვის უფრო მარტივი იყო, მაგრამ მაინც უირღვეოდა. და ყოველ შემთხვევაში თქვენ თუ ნახავთ გენგეგმებით აშენებულ გუბნებს, მაგალითად გლდანი, მაგალითად ვარკეთილი, მაგალითად ნუცუბიძე, საბურთალო, სადაც ერთნაირი კორპუსებია აშენებული ხრუშოვკების შეუხედავი და რაღაცა საგიჟეთი. აი ესეთი არის გენგეგმებით მშენებლობა. მე საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე ეს გენგეგმა ჩამოიშალა და ადამიანების კერძო ინტერესებმა მეხუთე სოციალისტური ვერტიკალი მოირყა ცოტა. თავი იჩინა იმაში, რომ რისი საშუალებაც ჰქონდათ ის აეშენებინათ. იმიტომ რომ რაღაცა იმ დროს ხო გახსოვთ რა საგიჟეთი ხდებოდა. და იმიტომაც რომ არც მეზობლების თანხმობა არც მაშინ არ იყო საჭირო, უბრალოდ ვიღაცა თუ ზრდილობიანი ადამიანი იყო კერძო დასახლებებში განსაკუთრებით, აქ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო, თორემ სხვა შემთხვევაში 90-იან წლებშიც იმ პერიოდის ბიუროკრატიასთან ჩაწყობა გჭირდებოდა. ჩვენ სიამოვნებაში გვინდა ის, რომ ბიუროკრატია კი არ იყოს მთავარი განსაზღვრელი, არამედ უბანი თვითონ თანხმდებოდეს განსაკუთრებით კერძო სახლების აშენებაზე. აი, მოდით ერთ წამი კორპუსებს თავი დავანებოთ, მარტო კორპუსებისგან ხო არ შედგება ქალაქის დასახლება. მაგრამ რო შევხედოთ, რომ აი კერძო სახლები, უბანში ადამიანი თავის ნიჭის ნაკვეთზე კერძო სახლს აშენებს, უბანში არავინ არ უჩივის. ეს კერძო სახლი ამ სართულიანი ან მაქსიმუმ 3 სართულიანი. და არავინ არ გიჩივის. რო ააშენო, მერია მოვა დაგინგრევს და თან ჯარიმას დაგაკისრებს. მასთან უნდა შეათანხმო ეს. მას თავისი რაღაც კრიტერიუმები აქვს და შეიძლება შენ არავინ არ გედავებოდეს, საკუთრებად შენი იყოს, მაგრამ არაფერი არ აგაშენებინო. და აი ჩვენ გვინდა რომ ეს წესრიგი შეიცვალოს. ჩვენ გვინდა რომ თავარი შემლობის ნებართვის გაცემის დროს იყოს არა ნებართვის გამცემი ადმინისტრაციული ორგანო, არამედ იყოს იმ მოსახლეობის ნება, რომელიც იქ ცხოვრობს. ძალიან მარტივი პრინციპი, თუ ადამიანს არავინ არ უჩივის, აქვს საკუთრება, რა უფლებით უნდა აგურზე დადება, როგორ უნდა ამიკრძალო. ეს ხო არ არის ძალადობა, ეს ხო არ არის ვიღაცის მუქარა, დაჭერა, დაჭრა, ცემა, აგურს ვალაგებ აგურზე, ჩემს მიწაზე. აი, ზოგადად როგორ უნდა მოგივიდეს თავში აზრად ადამიანს ამასთან დაკავშირებით, შენი თანხმობა მოთხოვო. არავინ არ ედავება. შეიძლება მოეთხოვოს ის, რომ ადამიანმა იცოდეს მეზობლებმა რას აშენებ, როგორ აშენებ, ვინმეს პრეტენზია ხო არ აქვს, იმიტომ თუ გამოუჩნდა პრეტენზია, მე სასამართლოში მოგიწევს წასვლა. მაგრამ წარმოიდგინე, კაცი სახლს აშენებს თავის ნაკვეთზე, არავინ არ ედავება. არავინ სასამართლოში არ მედის და ვიღაცა მოდის, რომელიც შეიძლება საერთოდ არ იყოს თბილისელი, უბრალოდ გუშინ ჩამოვიდა აქ და გეუბნება რომ არ შეიძლება ამის აშენება. აი ჩვენ გვინდა რომ ეს შევცვალოთ. ანუ პირველი ჩვენი მიმართულება ზოგადად გვინდა რომ იყოს მშენებლობის ნებართვების მე არ ვიტყოდი გამარტივებას, იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს პირდაპირ გამარტივება. მე მინახავს ბევრი სამშენებლო ინვესტორი, ბევრი მინახავს ასეთი ჩემს იურიდიულ პრაქტიკაში, თუმცა მე ეხებოდა ჩემი მუშაობის სფერო ამ თემას. რომელიც მე მეუბნებოდა, რომ მე მირჩევნია მერიასთან დავალაგო, ვიდრე ამდენ მეზობლებს ველაპარაკო იქ. იქ ხო იცით, ზოგი ასეთი ხასიათის არის, ზოგი ისეთი ხასიათის არის. და როდესაც ასეთი შენ რაღაცა ისეთი ამ საბრძოლოში ას გამოიწევს ეს. როცა შენ ისეთი რამის შენელობას აპირებ, რომელიც იქაურობას ამახინჯებს, ან ხალხს დაბრკოლებებს უქმნის. მაშინ შენ გირთულდება ასეთი მშენებლობების გაკეთება. მაგრამ შენ თუ არაფერს არ აფუჭებ იქ,
პირიქით ეუბნები რომ მოდი მე ლამაზად ვაკეთებ ამას, კარგს ვაკეთებ, ასეც ვაკეთებ, ისიც ვაკეთებ. ხალხს რაღაცას უხსნი. ყავს შესაბამისი თანამშრომლები, რომლებიც ხალხს ელაპარაკებიან. ძირითადად არქიტექტორები უნდა იყოს ასეთი. შენ უფრო გიმარტივდება ასეთი ტიპის ნებართვების მიღება, იმიტომ რომ ხალხი გიჟი არ არის რომ ტყუილა რაღაც დაგიშალოს, იმიტომ რომ ხვალ შენი თანხმობას დაჭირდება და შენც გაუჭედავ ზუსტად იგივენაირად. ამიტომ როგორც კი ასეთი წესრიგი მყარდება, ადამიანები უკვე ფიქრობენ, როგორი უნდა იყოს მათი უბანი, რისი აშენება უნდა შეიძლებოდეს იქ, რისი არ უნდა შეიძლებოდეს და საბოლოო ჯამში ეს სფერო ნელ-ნელა გადმოდის ბიუროკრატიიდან თანამესაკუთრეებზე და სამეზობლოზე. ჩვენ გვინდა რომ სწორედ ასე აშენდეს ეს ქალაქი, სხვადასხვა უბნები იყოს მრავალფეროვანი და განსხვავებული და არა ის რომ ერთნაირი корпуსებია ყველგან ჩადგმული, ჩარჭობილი. არამედ პირიქით მთელი მრავალფეროვნება ჩვენი მაგაში მდგომარეობს, რომ განსხვავდება ერთმანეთისგან უბნები, ქუჩები განსხვავდება ერთმანეთისგან, სახლები განსხვავდება ერთმანეთისგან. არის მრავალფეროვანი და ამავდროულად ეს ასახავს აქ ცხოვრები ხალხის განვითარებას, ამ ცხოვრები ხალხის გემოვნებას. ახლა ჩვენ როგორ უნდა გავიგოთ ამ ცხოვრები ხალხის გემოვნება, როდესაც ვიღაცა მერიის ჩინოვნიკი ის და ის წვითავს როგორი სახლი უნდა აშენდეს, ანუ სახელმწიფო წვითავს და არ ადამიანები. და წარმოიდგინეთ, რომ ეს სულ ერთი რაღაცას გადაწყვიტავს, ახლა ბიუროკრატიას რა мотиваცია აქვს, თქვენ კარგად იცით. ერთი რაღაცას გადაწყვიტავს, მეორე ამას გადაიღებს და როგორც აი საბჭოთა კავშირის დროს იყო ხრუშოვკები, როგორც შენდებოდა მე რაღაცა ყაველაშვილის პროექტი, სულ რამდენიმე ტიპის სახლი იყო საერთოდ. დაახლოებით იგივე ღებულობა შეიძლება უფრო გაგიმრავალფეროვნოს მერიამ ახლა რამდენიმე შესაძლო ვარიანტი კიდე დაამატოს, მაგრამ თავისი შინაარსით ეს არის ერთფეროვანი, ერთგვაროვანი მშენებლობების წარმოება ხალხის ნებისგან დამოუკიდებლად, იმიტომ რომ ხალხის ნება ფეხებზე კიდია ამ დროს. და ხალხის ნება არის უბრალოდ ანუ ვიღაცასთან უფრო მეტი რო გადაახტევინო ჩაწყობაში, ეტყვი რომ ხალხი ეწინააღმდეგია, რომ მეტი გადასახტები და საბოლოო ეს გააკეთო. შესაბამისად გვინდა კანდიდატები, რომელსაც ესმის მშენებლობის ნაწილში მიმართულება, რომ მერიის ნაცვლად ამას უნდა წვითავდეს სამეზობლო, საზოგადოება კონსენსუსით და მერიას მაქსიმუმ აქ კონდეს რაღაცა ტიპის რაღაც მომრიგებელი ფუნქცია, თუ ექნება საერთოდ, ან საერთოდ ეს მისი საქმე არ იყოს, როგორც ასეთი, განსაკუთრებით კერძო სახლებთან მიმართებით. ახლა მე მესმის, რომ ვიღაცას რო უთხრა, რომ корпуსი აშენოს, უნდა იმანო რა ქვიაო, ადამიანმაო, მერიის ნებართვის გარეშე შეიძლება გულზე შემოეყაროს. მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ საბოლოო ჯამში ის რომ ყველაფერს მერია გასცემს ნებართვას, ქმნის რა ტიპის პრობლემას, იცი რომ ამ სახს რო რამე დაემართოს, შენ პასუხს ვერ სთხოვ მშენებელს. ვერ სთხოვ, იმიტომ რომ რა მშენებელი გეუბნება, რომ მე ყველაფერი დავიცავი. აგერ მერიამ მომცა ნებართვა. მე რამე უკანონოდ გამეკეთებინა მერია ნებართვას ხვალ მომცემდა. მაგრამ მერიის მიერ აშენებული ნებართვიანი სახლი დაინგრა, ზიანი მოყვა ამას. პასუხისმგებელი ვინ არის? ის კაცი გეტყვის, რომ მე რავი, მერიამ რაც მითხრა ყველაფერი გავაკეთე. შესაბამისად მიდი მოთხოვე მერიას. თქვენ გინახავთ, რომ მერია პასუხისმგებლობას იღებდეს ასე დროს რამეზე თავის თავზე. ის მშენებელს აბრალებს და იწყება ეს პამპულაობა იქით-აქით, რომელსაც ვერაფერს ვერავინ ვერ გაუგებს შინაარსობრივად. როდესაც რაღაცაზე არქიტექტორია პასუხისმგებელი, რაღაცაზე მშენებელია პასუხისმგებელი, რაღაცაზე მესაკუთრეა პასუხისმგებელი, აქ ყველაფერი გასაგებია. მაგრამ როცა ამბობ, რომ მე რაღაცა ავაშენე, მაგრამ ამაზე პასუხისმგებელი არის მერიაო, ეს გაუგებარი და ბუნდოვანია. და საბოლოო ჯამში არსებული წესრიგი, რითაც მშენებლობები დღეს მიმდინარეობს დედაქალაქში, საშუალებას აძლევს ყველას გაექცეს პასუხისმგებლობას საბოლოო ჯამში. და ყველაფერი იყოს არა იმისთვის, რომ ადამიანი იყოს კმაყოფილი, არა იმისთვის, რომ თქვათ შემკვეთი თავს ბედნიერად, არამედ იმისთვის, რომ მერიის მოთხოვნები დააკმაყოფილო. მერიის მოთხოვნები, რომელსაც არც мотиваცია გააჩნია იმისი, რომ ის კარგი სახლი იყოს იქ და არც სტიმული და არც სურვილი. შესაბამისად, ჩვენ ფიქრობთ, რომ მე მესმის რომ ამ წუთას корпуსებს და რაღაცებს ვერაფერს ვერ უზამ, იმდენად არის გამჯდარი ადამიანების თავში, რომ სახელმწიფო ნებართვა უნდა გაცეს, მაგრამ კერძო სახლებზე ჯერ კიდე ჩემს ბავშვობაში არავინ არ იღებდა ნებართვას. აი მაგალითად, ჩვენ მე სამეგრელოში სახლი ავაშენეთ, ჩემმა მშობლებმა ააშენეს, მე რო ბავშვი ვიყავი და მახსოვს, რომ არავინ არ მოსულა საერთოდ და არავის არანაირი ნებართვა არ მოუწია ამისთვის. იმიტომ რომ იმ დროს აქ ესეთი წესრიგი იყო, რომ კერძო სახლების აშენება შეიძლებოდა ასე. და მთელი
სოფლები ამ ქვეყანაში აშენებული არის ეგრეთ წოდებულად თვითნებურად. ამაზე ყველა თვალს ხუჭავდა თავის დროზე და შესაბამისად, რა ვიცი, ახლა თუ სამე რაღაც სახლი ჩამოინგრა, არავის არ დაუბრალებია ის, რომ თავრობის ბრალია სახლი ჩამოინგრა. და არც ბევრი სახლი არ მინახავს ჩამონგრეული, სხვათა შორის, ახლა რა ვიცი, დიდ თოვლობამ რაღაცამ ჩამოანგრიოს, მაგრამ რო გითხრა რომ ახლა მასიურად სახლები ინგრეოდა და ხალხი იღუპებოდა, იმიტომ რომ თვითონ ხოდა დაშენებული თქო. მე ასეთი მაგალითი არ მახსოვს ჩემი ბავშვობიდან. ჩვენ შეგვიძლია ვიკამათოთ იმაზე, რომ რამდენ სართულიანი სახლის აშენება უნდა შეეძლოს ადამიანს მეზობლების თანხმობით და მერიის ჩარევის გარეშე. რანაირი ფორმის უნდა იყოს ეს, რა მოთხოვნებს უნდა იცავდეს რაღაც მიმართულებით, ამაზე დეტალები შეგვიძლია მერე ვიკამათოთ. უნდა ვთქვათ, რომ აი ამაზე მთავრობის ჩარევა აუცილებელია, ამაზე ისჭირდება, მაგრამ პრინციპების დონეზე რომ სახლს უნდა აშენებდეს უბანი, ადამიანი უბანთან შეთანხმებით, მე ვარ მოვედი, ვიყიდე ნაკვეთი რაღაც უბანში, რაღაცა წესრიგია. ამ წესრიგში რაღაცა ხალხს ერთნაირი შეთანხმება აქვს, რომ აი ასეთი სახლები ავაშენოთ. ასე ვიცხოვროთ, ისე ვიცხოვროთ. შენ მოდი ხარ მერიასთან ამისგან განსხვავებულ სათანხმებ, იქ რაღაცას აშენებ, ავტომატურად არღვევი იმ ქსოვილს, რაც იმ უბანს გააჩნია და არღვევი იმ ურთიერთობებს, რაც ამ უბანშიც არის ჩამოყალიბებული.